იშვიათი და განუმეორებელი იყო ის სულიერება, რაც გასაოცარ სინატიფეს ზენდა ყოველივეს, რასაც თუმანიშვილი შეეხებოდა. წერდა ინგლისელი თეატრის რეჟისორი პიტერ ბრუკი. დღეს დიდი ქართველი რეჟისორი, სახალხო არტისტის, პედაგოგისა და თეორეტიკოსის მიხეილ თუმანიშვილის 100 წლის იუბილეა. თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრმა 2021 წელი თუმანიშვილის წელიწადად გამოაცხადა და წლის განმავლობაში დაგეგმილი ყველა ღონისძიება სწორედ ამ თარიღს მიეძღვნება. ახლა სტუდიაში ის ადამიანები შემოგვიერთებიან, რომლებსაც უშუალო შეხება ჰქონდათ დიდ შემოქმედთან და მათთან ერთად გავიხსენებთ ამბებს მიხეილ თუმანიშვილის ცხოვრებიდან. თითი შოუს სტუმრები არიან მიხეილ თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი სიხარულიძე, მსახიობი გოგა პიპინაშვილი, რეჟისორი და მსახიობი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრის მმართველი ზურაბ გეტაძე და მიხეილ თუმანიშვილის შვილიშვილი ნინო თუმანიშვილი. ხოთ, მოგზანდით, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, დიდი მადლობა პირველ რიგში. დილამშვიდობის, მადლობა და ზურა. არ შეიძლება რომ კიდევ ერთხელ. ზურა, კიდევ ერთ დაბადებას. დილამშვიდობა. პირდაპირ ეთერში უკვე მოგილოცეთ სხვათა შორის. დილი და თქვენი დავიწყეთ ესე რა. ზარზე იმით დავიწყეთ. მადლობა, მადლობა. მოგეთ, ყველავთ აღწევთ რომ მიხეილ თუმანიშვილის შემოქმედება დღემდე უკვდავია და შეიძლება ითქვას რომ ეპოქალური მოვლენა იყო და რა იყო ეს მნიშვნელოვანი თვისება ან რაღაცა ხიბლი მის შემოქმედებაში, რომელმაც მას ესეთი აღიარება მოუტანა? თქვენგან დავიწყოთ. გილოცავთ, ულოცავ სრულად საქართველოს დღევანდელ დღეს. უდიდესი მოვლენის თანამონაწილეები გავხდა განგებამ. 100 წელი შეუსრულდა დღეს ლეგენდას, რომელსაც მიხეილ თუმანიშვილი ქვია. იცით, სულ ფიქრობდი რომ საკმაოდ დიდი დრო გავიდა მისი გარდაცვალებიდან. რამ 2 ათეული წლის წინ დაქტოვა ბატონმა მიშამ. და მეგონა რომ ეს იყო ძალიან დიდი დრო გასული. მაგრამ რო უკვირდები, ესე არ არის და ახსნი ახლა რატო. როდესაც ის მოვლენას განეხილავდა ამა თუ იმოვლენას, ამბობდა რომ საჭიროა გავიდეს დრო. აი განსაკუთრებით მაგალითად მოყავდა ომი. როდესაც ახალგაზრდა, სრულიად ახალგაზრდა მაწვილი დაბრუნდა სამამულო ომიდან და აპირებდა თეატრალურ უნივერსიტეტში ჩაბარებას, ამბობდა რომ პირველი რაც მინდოდა გამეკეთებინა ომის თემაზე რამე დამედგა, იმიტომ რომ ისე ვიყავი ემოციურად დამოხტულიო, რომ მინდოდა სასწრაფოდ ამ თემაზე მელაპარაკა და მივხვდი რომ არ იყო მართალიო, იმიტომ რომ ეს ემოციური მდგომარეობა საჭიროა დაილექოს, საჭიროა ზუსტი ანალიზი გაკეთდეს და მხოლოდ ამის შემდეგ სიჩქარე არ არის საჭირო, მხოლოდ ამის შემდეგ დრო რო გავა მოხდება ზუსტი შეფასებაო. მეც ახლა რო ვფიქრობ, არ არის საკმარისი დრო გასული, კიდე უფრო დიდი დრო უნდა გავიდეს, რომ ჯერომდაც დაფასდეს და შეფასდეს ამ ფენომენალური მოვლენის ღვაწლი. ამიტომაც ახლა მე შევეცდები, რომ როგორც მას უყვარდა წარმოსახვით სამყაროში გადავიდე და თქვენც ახლა გამოგზაურობთ წარმოსახვით სამყაროში 100 წლის შემდეგ. აი ამ დღეს სრულიად განსხვავებულ ეპოქაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ტელევიზიები, თეატრსოდნეები მის დაბადების დღეს უფრო ნაკლებად იზრუნებენ მხოლოდ საკუთარ რეიტინგზე. კოლეგები, ჩემი კოლეგები სტრატეგიული მნიშვნელობის პარტნიორებს აღარ აირჩევენ, ვისთან ერთად დასწრდნენ თქვათ ეთერში. მე მოვედი რომ შე. ასევე მე ღრმად ვარ დარწმუნებული და ყველაზე მთავარი რაც არის, რომ 100 წლის შემდეგ თუმანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს აღარ ექნება სახელმწიფოსთან შესახსენებელი. პირიქით, სახელმწიფო თავას შესთავაზებს, რომ მის წლად გამოცხადდეს წელი, რომლის დაბადების დღეც იქნება თუმანიშვილის დაბადების. შესაბამისად კიდევ ერთხელ მინდა განმეორდე, რომ განგება 100 წლის წინ საოცარი მოვლენა აჩუქა ქვეყანას. დიდი საჩუქარი უძღვნა, იმიტომ რომ დაიბადა ორი ფენომენალური მოვლენა.
მიხეილ თუმანიშვილი და რევაზ ლაღიძე. და ამ საჩუქარს ძალიან დიდი დაფასება ჭირდება. კი ბატონო, ვიმოგზაურეთ. კარგი, მაშინ ვილაპარაკოთ ახლა მასზე, როგორც პედაგოგზე. Да, ну, მე სმენია უბრალოდ. მეტი არაფერი და მსმენია იმაზე, რომ ის ყოველთვის ეძიებდა თავის სტუდენტებთან, ანუ ძებნის, ძიების პროცესში იყო, ვიდრე რაღაც სწავლის პროცესში, ხო? Თქვენ როგორ გაიხსენებდით მის შემოქმედებას და მასთან მუშაობას, ასე ვთქვათ. Потому что ამბობენ, რომ ნებისმიერი მისი რეპეტიცია იყო რაღაც კუთხით ლექცია გაკვეთილი თუ რა შემეცნება. რთულად მინდა გითხრა, ძალიან რთულად გავიხსენებ ამას, იმიტომ რომ თეატრში საკმაოდ დიდი ხანი და დიდი პერიოდი მომიწია ყოფნა ბატონ მიშასთან ერთად და მსახიობად ვერასდროს ვერ უგრძნობდი თავს. ყოველთვის ვიყავი მისი მოწაფე. ხო. Да, ვიღავი სტუდენტი, რომელიც გამუდმებით რეპეტიციაზე თუ დერეფანში თუ ნებისმიერ ადგილას არის შევხვდებოდი, ვიყავი სტუდენტი და სწავლობდი მისგან ყველაფერს და ვიტუქსებოდი კიდეც ხშირად ჩემი ასე ვთქვათ, საქციელების გამო. ჩემთვის ძალიან საწყენია, ახლა ძალიან ბევრს ვფიქრობ ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. Им წლებზე და იმ დროზე, როდესაც მე მასთან მიწებდა მუშაობა და ძალიან ბევრს ვფიქრობ იმაზე, რამდენი დრო დავკარგე მასთან ურთიერთობაში, ჩემი ყალთაბანდობით, რაღაცა ესეთი ახალგაზრდული თემებით, რეპეტიციაზე დაგვიანებით, არმისვლით, რაღაც ათასნაირი ხრიკის მოგონებით, რომ როგორმე ან გამეცდინა, ან არ მივსულიყავე, ან ის, ან ეს. Ეს იყო ყველაზე დიდი დანაკლისი, ახლა მე რასაც უყურებ ჩემი გადასახედიდან, იმიტომ რომ არ შეიძლება, მე მაშინაც კი ვერ ვგრძნობდი რამ ხელა ფენომენს ვეხებოდი ახალგაზრდული ბუნებიდან გამომდინარე და ეხლა ყველა წამი და ყველა წუთი არის ძალიან ღირებული და როგორც არასდროს ისე ჭირდება დღეს თეატრს ბატონი მიშა. Тумца данатовар იმდენად დიდია, რომ თუ ამისი სურვილი და მზაობა იქნება, უამრავი რამის ამოკითხვა შეიძლება მისი დანატოვარიდან და ცხოვრების წესად ქცევაც მერწმუნეთ, რომ ეს ძალიან დიდი რამეა. აი კონკრეტულად რას გაიხსენებთ? გინთვისებას, გინდის სწავლების რაღაცა მეთოდს, აი სიტყვაზე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც პედაგოგთან ურთიერთობა, ქალბატონ ლილისთან. Ман товари, რაც მასწავლა იყო ის არის дисциплина. Аი თქვენ რას გამოარჩევთ მასთან ურთიერთობაში? აქ არა მხოლოდ дисциплиназия ჩვენ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში საუბარი ეს ეხებოდა ორგანულად მთლიანად მსახიობის ცხოვრების წესს. Театрს ჰქონდა თავის შიდა განაწესი და მისი ასე ვთქვათ გადახრა, დარღვევა და სხვაგვარი ცხოვრების წესი დღესაც ესე ცხოვრობთ. ის მივეჩვიეთ ჩვენ როგორც კი პირველად მოხვდით მასთან და იმ დღიდან დაიწყო ჩვენი ამ წესი ცხოვრება. ამიტომაც არის რომ დღეს რაღაც ხშირ შემთხვევაში შეუთავსებლობაა ხოლმე დღევანდელი გადასახედიდან, აი იმ სურნელოვან თეატრთან, რომელიც მაშინ ძალიან ძვირად ღირებული იყო. ის ფიცარნაგი იყო განსაკუთრებული ადგილი, სადაც სწავლებასთან ერთად შენ იძენდი შენი ცხოვრების არს მთლიანად. მე მგონია, რომ ვერ ამოვწურეთ ვერანაირად ეს ურთიერთობა. ყველა ფეხის ნაბიჯზე იყო სასწავლო პროცესი, ყველა ფეხის ნაბიჯზე მასთან ურთიერთობაში. ეს იყო სახლში, გარეთ, თეატრში, სადაც არ უნდა გადაკვეთოდი მას. იყო გამუდმებული სასწავლო პროცესი და რაღაცა წესად ჩამოყალიბება. იმიტომაც არის, რომ დღეს ჩვენი თეატრის ნებისმიერ მსახიობს, რომელსაც შეხება ქონდა ბატონ მიშასთან, აქვს საშინელი ტრაგედია, იმიტომ რომ ვეღარ ეხება იმ ფიცარნაკს, ვეღარ ეხება იმ დიცულიერებას, რაც ამ თეატრისთვის მახასიათებელიც იყო და გაჟღენტილი რითიც იყო ამდენი ხნის მანძილზე.
თუმცა იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე გაივლის, აი ეს ნიღბები და ასე შემდეგ. და აი ეს ოდნავ რასაც იძახდა ბატონი მიშა, ეს სიდიადე ჩემ თეატრს ისევ დაუბრუნდება. ამბობდა სხვადასხვაის რომ სტუდენტებთან ურთიერთობა ყველაზე დიდი ბედნიერება არისო, რასაკისაც არ უნდა იყო, მათგან ყველაზე დიდ ძალას ვიღებო. ზურა, თქვენთანაც გვაინტერესებს, ბუნებრივია, თქვენთვის რით იყო და არის გამორჩეული ბატონი მიხეილ თუმანიშვილი? არა მარტო ჩემთვის, იცით რა, ეს დღეს 6 თებერვალი, როცა დღეს ჩვენ აღვნიშნავთ 100 წლის თავს, ხო? ეს არ არის ჩემი, გიორგის, გოგას თუ სხვა მსახიობების და რეჟისორების. ეს არის მთელი ქართული თეატრის და მთელი საქართველოს დღესასწაული, უკვე შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ გვყავდა ადამიანი, რომელიც გამდა არაჩვეულებრივ სპექტაკლებს, რომელმაც გადატრიალება მოახდინა რუსთაველის თეატრში და შეცვალა მთლიანად ქართული თეატრი იმ პერიოდში, შვიდკაცა და ის შვიდკაცა ის მსახიობებიც, ისინიც მისი სტუდენტები, მისი მსახიობები იყვნენ, მისი გაზრდილები იყვნენ, ხო აი რამაშკი კვაძიდან რომ დაიწყო ყველა რეჟისორებზე აღვლაპარაკო. და ქართულ თეატრში შემოიტანა განათლება, ცოდნა. აი ის თუმანიშვილის სკოლას, რასაც ჩვენ დღეს ვეძახით, ხო? ის არის პრინციპში ჩამოყალიბებული, სისტემატიზირებული, სტანისლავსკიდან მოდის და მისი პედაგოგი ფოტოებსაც თქვენს გაქვთ გამოფენილი, მისი პედაგოგი გიორგი ტავსტანოგოვი, მისგან მოდის ეს ყველაფერი. აი ეს სინათლე შემოიტანა, განათლება შემოიტანა საქართველოში. გადმოაქართულა, ასე ვთქვათ, მთლიანად სტანისლავსკის მეთოდი და სისტემა. და არა მარტო გადმოაქართულა, პირიქით, ბევრი თავისი დანერგა, რა თქმა უნდა, და ეს განახლება, ეს ახლა ზოგადად რასაც ბატონ, ანუ რატომ არის ეს დღე ასეთი მნიშვნელოვანი და კიდევ ჩვენთვის ყველასთვის, აი ვინც ვართ იმათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მან შექმნა ახალი თეატრი. აჰა. კინომსახიობთა თეატრი, რომელიც იყო თავიდან სახელოსნო და შემდეგ უკვე დღეს უკვე მის სახელს ატარებს თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრი. და სტუდენტებთან ურთიერთობა, ანუ ეს იყო აი ცალკე მისი ცხოვრების რაღაცა ნაწილი. ყოველთვის ჰქონდა დრო, ყოველთვის გამოყოფდა დროს იმისთვის, რომ სტუდენტებთან შესახვედრად ყოფილიყო, მზად ყოფილიყო, სახლში ატარებდა, ყველგან ატარებდა რეპეტიციების ლექციები ჰქონდა როგორც თეატრალურ უნივერსიტეტში, ასევე მის სახლში, მის პატარა ოთახში, რომელიც შენარჩუნებულია და ამაზე დინოილაპარაკ. ქუჩაში მიდიოდა, ვაკის პარკში სეირნობდა და თუ შეხვდებოდა აუცილებლად ლექციაში გადავიდოდა ეს ყველაფერი. თეატრში გვიბარებდა ჩვენ, როცა სტუდენტები ვიყავით, თეატრშიც ჰქონდა რეპეტიციები და ყველგან, იმიტომ რომ ის ცხოვრობდა თეატრით. ფანატიკურად შეყვარებული იყო თეატრზე, ცხოვრობდა თეატრით და ყველა მოვლენას უკავშირებდა თეატრს. აი გიორგიმ გაიხსენა, ხო, მეორე მსოფლიო ომის მონაწილე იყო, იცით, და ერთ-ერთ ჩანაწერში აქ, აი იმაშიო, თხრილში ვიჯექიო და იქ მომივიდა აზრი, გადაწყვეტა იმისი, თუ როგორ უნდა დამედგა დონ ჟუანი. იქ მივხვდი როგორ უნდა გამეკეთებინა. ესე იგი, ჯერ არც თეატრალურში აქ ჩაბარებული, არც რეჟისორია, რა იქნება კაც საერთოდ, ცოცხალი გადარჩება, არ გადარჩება, არ ვიცით. და მან აი იქ, აი იმ პერიოდში მან უკვე მოიფიქრა გადაწყვეტა დონ ჟუანიცა, რომელიც მერე დადგა დაახლოებით 30 წლის შემდეგ, 82 წელს თუ არ ვცდები. იგივე სიტყვობდა ჩვენგან, ყველასგან, იგივე დამოკიდებულებას თეატრის და საერთოდ ურთიერთობებშიც ითხოვდა, რომ იგივე დამოკიდებულება ჰქონოდა როგორც თეატრის, ისე ერთმანეთის მიმართ და ეს კიდე განსაკუთრებული ფენომენი იყო რა. აი თვითონ ურთიერთობაზე რადგან ვსაუბრობთ, ვცდილობდა რომ მსახიობებს და სტუდენტებს ერთმანეთთან წყენა არ ქონოდათ, ხო, რაღაც რიტუალი ქონდა რომ ხმა მაღლა გათქმევინებდათ, რაც წყინდათ ერთმანეთს გაწერინებდათ. ამის შესახებაც ამოვიკითხეთ ჩვენ და ამის თავბრუს რომ მოგვიყვეთ. ხო,
ხო ეს ვაშლი ეს განსაკუთრებული თემა. ახალი წლის რიტუალი იყო 31 დეკემბერს იკრიბებოდნენ და განიხილავდნენ იმას, რაც მოხდა წლის განმავლობაში და აბსოლუტურად გულწრფელი ესეთი აღწერება მიიღო ერთმანეთს ესაუბრებოდნენ. მეც რამოდენიმეჯერ ვიყავი ამ მოვლენის თანამონაწილე და რა თქმა უნდა გოგადა ზურაც. გრძელდება ახლა ეს ტრადიცია? ეს ტრადიცია ასე აღარ გრძელდება, იმიტომ რომ ამ ტრადიციას აზრი ქონდა მაშინ, როცა ბატონი მიშა იყო. იმიტომ რომ ის იყო ოსტატი, ჩვენ ვიყავით ჩეგირდები და ეს რა სხვა ურთიერთობა იყო და ვაბარებდით ასე ვთქვათ განვლილ წელს მას, თან ქონდა შეჯამება. ამ ფორმა ის იყო გურუ და აი ამ ურთიერთობას საერთოდ რიტუალები უყვარდა. არა მარტო 31 აი დღესაც ახლა ჩვენ თეატრში ყველა სპექტაკლს აქვს თავისი რიტუალი. ეს სპექტაკლის დაწყების წინ მსახიობები რაღაც რიტუალს კახა შენ კი იცი ეს ამბავი. და აი ეს რიტუალები ახლა ტრადიციულად უკვე გადაცემული. აი მაგალითად სხვადასხვა ყველა სპექტაკლს აქვს თავისი რიტუალი და ყველა რიტუალი რატო იგონებდა ბატონი მიშა ამ რიტუალებს, იმიტომ არა რიტუალი რიტუალისტვის, ამას თავის დანიშნულება ჰქონდა. ამ რიტუალის დროს ხდებოდა ყურადღების კონცენტრაცია. ჩვენ ყველანი ვერთიანდებოდით ერთი იდეის, ერთი აზრის გარშემო, იქნებოდა განწყობა და შევდიოდით სცენაზე უკვე სპექტაკლისაც რიტუალური მოვლენაა და თავისთავად სპექტაკლი რიტუალი ეს თვითონ ამას წერს და ხშირად ამბობს რომ სპექტაკლი რეპეტიციაც რიტუალია, თეატრი რიტუალია და მაყურებელთა შეხვედრა რიტუალია. და ისიც თავისთავად იბადება. ის რიტუალი რომელიც 31 დეკემბერს იყო ბატონ მიშასთან ერთად აბსოლუტურად ბუნებრივად დაიბადა და ალბათ დრო უნდა ამასაც რომ კიდე ახალი რიტუალები დაიბადოს. და ნინასთან უნდა გადავიდეთ აუცილებლად. ნინა მენთეშაშვილი, მიხეილ თუმანიშვილის შვილიშვილი, 10 წლის იყავი ხო, როცა ბაბუა გარდაიცვალა, იმ მაინტერესებს თუ გახსოვს და თუ გახსოვს, მაშინ გითხარი როგორი ბაბუა იყო, ხო? როგორ გახსოვს მიხეილ თუმანიშვილი? მახსოვს საკმაოდ კარგად და რაც მახსოვს იმას ძალიან ვინახავ, რომ რაღაცა მინდა რომ სულ ჩემთან იყოს. ჩემთვის ახლა სახში როგორი იყო, ხო? ანუ მე ყველაზე ძალიან მიყვარდა მასთან დროის გატარება, იმიტომ რომ ვერ მოიწენდი. აი ყოველთვის აი მასთან ყოფნა ნიშნავდა რაღაცა საინტერესოს, იმიტომ რომ ჯერ ერთი მეზღაპრე იყო და ყველაფერს ყვებოდა, ომი ახსენეს და ომის ამბებს ყვებოდა. ისე ხა მე 10 წლის ბავშვი ხარ, რა უნდა მოუყვე, ხო? ისე მიყვებოდა, რომ აი ჩემთვის ეს იყო აი ზღაპარი და მაგალითად მიყვებოდა, რომ იქ ყავდა ცხენი, რომელსაც დაარქვა ტრუბადური და იქ დღეში ეკუთნოდათ 2 კუბიკი შაქარი და ტრუბადურს უყვარდაო შაქარია და ერთს მე უჭამდიო და ერთს ვინახავდიო და რომ მივდიოდიო ტრუბადურს ვაჭმევდით. აი ესეთ ისტორიები და ერთად ვხატავდით, ერთად ვზერწავდით, თვითონ ხის ფესვებისგან აკეთებდა ფიგურებს და თან ის ქონდა ძალიან საინტერესო, რომ ისე ქრთავდა ამ პროცესში, რომ მე სულ მეკვნა რომ მე გავაკეთე, აი ის ჩემი გდახატულია, ჩემი გაკეთებია. რა თქმა უნდა თვითონ აკეთებდა, მაგრამ აი რაღაცა ის ქონდა, რომ შენსავით იყო, აი ბავშვივით იყო და მე მგონი ბაბუას ოთახიდან ძალით თუ არ გამომიყვანდა, ვინმე ჩემით არ მინდოდა, არაზუსტად არ მწყინდებოდა იქ. ნინა თეატრზე გესაუბრებ. ჩვენს მე მოგს მიხეილ თუმანიშვილის გაკეთებული თოჯინა ჰერმია. კაი, ძალიან საინტერესო ნამუშევარია. საიდან გაქვს? ხო და ნინა თეატრი. არ უნდა მეთქვა, ხო? თეატრზე გესაუბრებ. აღარ დავკარგე. თეატრზე პატარა იყავ. და აი ეს თუნდაც სახში ლექციები თუ გახსოვს. თუ გიფიქრიათ ხო, იგივე პროფესიის არჩევა. ესე იგი თეატრზე ზოგადად ხო, ნაკლებად საუბრობდა ჩვენთან. მე მგონი მარტო ჩემთან არა, ოჯახი, საერთოდ ძალიან ის ქონდა გაყოფილი ეს თავისი პროფესია და ოჯახის წევრები. მე ბავშვობიდან სულ მესმოდა მისგან, რომ თეატრს არ უნდა გავეკარო, რომ ეს არის საშინელება, რომ ეს არის ძალიან მძიმე პროფესია, იმიტომ რომ თვითონ რამართალი იყო. ხო, რაღაცა ამარი და ამ ყველაფერს თვითონ ძალიან ბევრი სირთულე შეხვდა გზაზე. ხა გარედან ხო ეს ისეთი პროფესია ჩანს, რომ თითქოს აი აღიარებული ადამიანი ხარ, ბევრს უყარხარ, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ბევრი სირთულე იყო გზაზე. მისმა მოწაფემა კი ციან ჩემზე უკეთად დაც და შესაბამისად ძალიან ცდილობდა რომ ოჯახი გამოეყო ამ ყველაფრისგან და ხო რაღაცნაირად ძალიან გვიფრთხილდებოდა და ჩემთანაც ძალიან აკლებად მახსოვს რომ აი ამაზე ესაუბრა. თითქმის არასდროს.
კარგით, აი შეიძლება 2021 წელს, რომელიც მის სახელობის ლადაა გამოცხადებული, ხო? თან ახლა არ ვიცით რა იქნება, როგორი იქნება. ძალიან რთულია პროგნოზების გაკეთება. ხო, დაახლოებით როგორ წარმოგიდგენიათ და რა ღონისძიებები ესე თქვა. დიახ, უამრავი გეგმებია და უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სპექტაკლები. და ყველა ვინც იმუშავებს, ვისაც შევთავაზებთ თეატრში მოვა თუ სხვა თეატრებიც ალბათ გამოეხმაურებიან ამ დიდ მოვლენას, ეს უპირველეს ყოვლისა იქნება სპექტაკლები. პირადად მე, რადგანაც ახლა საიუბილეოდ ვერ მოვასწარით და არა გვაქვს უფლება, რომ დახურულ სივრცეში თუნდაც გარე სივრცეში რაღაც გავაკეთოთ, დავიწყე დოკუმენტური, მხატვრულ დოკუმენტური ფილმის გადაღება, ბატონო. ой, რა საინტერესო. დიახ, და სულ ცოტა ხანში ამას თქვენი ხილავთ. და რა ვიცი, არის ძალიან ბევრი გამოფენები, მის ფოტო გამოფენა, მისი წიგნების გამოფენა, გამოცემათან ახალი წიგნი. მოვაწყოთ მასზე, ძალიან ბევრი წიგნია დაწერილი თეატრსოდნეების მიერ და დღესაც გრძელდება კვლევები მისი ნაშრომებისა. თვითონ სამი წიგნი აქვს დაწერილი, მაგრამ მასზე დღესაც იწერება და ძალიან ბევრია. შესაბამისად, ეს ამ წელსაც გაგრძელდება და ამის გამოფენას მოვაწყოთ ჩვენ აი წიგნებისა. ასევე გვინდა გამოფენა გავაკეთოთ მისი ჩანახატების, ის არაჩვეულებრივად ხატავდა და თვითონ აკეთებდა ესკიზებს თავისი მომავალი სპექტაკლისა, არა კოსტუმების ესკიზებს, არამედ მიზანსცენებს და სხვა შორის ფერშიცა აქვს ძალიან ბევრი ნამუშევარი და მე წილად ხვდა რომ ერთი ნამუშევარი მაქვს. საიდან? აი, საიდან? და ეს ლიკამ მისმა ქალიშვილმა, ნინოს დედამ, მაჩუკა, როცა დავდგი მეფე ლირი, მაშინ მოვიდა და ბატონო მიშას სახელით გადმომცა ეს ორი ნახატი. გუშინ მოხდა სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ისტორიული შეიძლება ითქვას, თეატრალური უნივერსიტეტის. აი, ეს უნდა მეთქვა და დამასწარეთ, ძალიან კარგია რომ ამბობთ. დიახ, თეატრალური უნივერსიტეტის დრამის ფაკულტეტმა და აკადემიურმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პირველი აუდიტორია ზედა სცენა, სადაც თუმანიშვილის საოცარი სპექტაკლები დაიდგა. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მიხეილ თუმანიშვილის სახელი ეწოდა ამ სცენას. ძალიან დიდი საქმე. კი ბატონო. დიდი მადლობა. ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება კიდე, მაგრამ ნუ ხო იცით რომ ყოველთვის დრო შეზღუდულია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. და რა ვიცი, იმედია რომ თეატრალური ცხოვრება ისე დაბრუნდება და ჩვენ ყველა ერთად შევძლებთ იმ ესე ვთქვათ ცოდნის გაზიარებას მაყურებლებისთვის, რაც დატოვა ბატონმა მიშამ, რომელიც გადაცემულია ახალთაობა, ძველთაობასა და კიდე ალბათ დიდი ხნით იქნება ინერცია. და იმედი მაქვს რომ მალე გაიხსნება თეატრები, ძალიან მომენტურია. კუდიაშვილის ის ფრაზა რომ იმედი და მოთმინება ეხა ყველაზე აქტუალურია. ასე რომ დიდი დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ.